ეროვნულ სააგენტოში ქართული ღვინის განვითარების სტრატეგია მომზადდა. დოკუმენტი მოიცავს საქართველოს ღვინის სექტორის მიმოხილვას და მიმდინარე სიტუაციის ანალიზს, ასევე განსაზღვრავს საქართველოს ღვინის სექტორის განვითარების ხედვას. გრძელვადიანი სტრატეგია შედგება რამდენიმე მიმართულებისგან, შესაბამისი სტრატეგიული მიზნებისა და სამოქმედო ღონისძიებების გათვალისწინებით. კერძოდ, სტრატეგიის მიზანია ქართული ღვინის ხარისხის, მისი ცნობადობისა და კონკურენტუნარიანობის გაზრდისთვის ხელსაყრელი გარემოს შექმნა. ეს არის ჩვენ დარგის განვითარების სტრატეგია, რომელიც მოიცავს ფაქტობრივად ყველა მიმართულებას, სადაც ვთვლით, რომ მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ ის პოზიტიური ცვლილებები, რაც დღემდე მიმდინარეობს. ეს არის თუნდაც საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია. ჩვენ კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ ჩვენ სტრატეგიაში, რომ დივერსიფიკაცია, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა. ხისა და ლითონის კარების ახალი საწარმო პროდუქციას ექსპორტზე გაიტანს. მეგადორსი დღეს ოფიციალურად გაიხსნება.